სოციალური მომსახურების სააგენტოს პროექტ ჩემი მეგობარი უკვე ლიბერთი ბანკით შეუერთდა. კომპანია ახმეტის ბავშვთა სახლს გაუწევს მეურვეობას. პროექტი ჩემი მეგობარი ხელს უწყობს უზრუნველობა მოკლებული ბავშვების საზოგადოებაში ინტეგრაციას და ამ პროცესში სხვადასხვა ორგანიზაციების ჩართვას. ლიბერთი ბანკი უკვე მეორე კომპანიაა, რომელიც ამ პროექტში მონაწილეობს. დავუმეგობრდით ახმეტის ბავშვთა სახლს. ჩემი კოლეგები იყვნენ გუშინ ჩასული, ძალიან მოეწონათ ის, რაც იქ ხდება, ეს ნამდვილად ახლებური ტიპის და ახლებური ფორმატის ესეთი გადაწყვეტილებაა. მინდა მოვუწოდო სხვა კომპანიებს, სხვა ბიზნესმენებს, რომ ასევე აქტიური მონაწილეობა მიიღონ შეძლების აგვარად ამ პროექტში. პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც დღევანდელი დღისათვის ამ ბავშვების საზოგადოებაში ინტეგრირებისათვის, ასევე მათი მომავალი განვითარების და თუნდაც სრულწლოვანების ასაკის მიღწევის შემდგომი ცხოვრების დაგეგმვაში. წლის ბოლომდე ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ყველა მცირე საოჯახო ტიპის ბავშვთა სახლს ეყოლება ასეთი მეგობარი.